ბრძანება, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის ბრძანება. რალიევის სახელობის კულტურის ცენტრის მშენებლობის პროექტი ჩაითვალოს აუცილებელი საზოგადოებრივი საჭიროების მქონე პროექტად და ჟპს აქტივების მართვის და განვითარების კომპანიას მიენიჭოს ექსპროპრიაციის უფლება პროექტის ზემოქმედების ფარგლებში არსებულ შემდეგ უძრავ ქონებაზე. ისე მშვიდად, ისე წნარად, ისე აი თითქოს და შევიდა ჩემს მდგომარეობაში, ისე მელაპარაკა ეს იურისტი მაგათია, ვინც არის მაგ კომპანიის. მაგრამ საბოლოოდ ჯობია გახვიდეთ ქალბატონო, უთხრა თუ არა და მაშინ ექსპროპრიაციის მეშვეობით გავაგებთ მაინც. რა არის? რა მოლოდინები გაქვთ? აი როგორ შეიძლება დასრულდეს ეს პროცესი? სასამართლოს გარეშე ვერ დასრულდება სამწუხაროდ. ამის ჯერ აქვთ დრო იმისა, რომ რაღაც თავის პოზიციას გადახედონ, მოვიდნენ და მელაპარაკონ, მაგრამ არ მგონია, რომ ეგ ნაბიჯი გადადგან. მე ინცურებული ვიქნები საბოლოო ჯამში სასამართლოში ვიჭი. ანაზღაურება არ არის ის, რაც მე მოვიტყოვე. რო უთხარი ჩემი პირობები, რომ გაფართოვება მინდა და დიდი ოჯახი მაქვს და ისა, სხვენში გადამიხადეთ ნახევარი თქო და რასაც მაძლევთ საცხოვრებელ პარკში, იმის ნახევარი სხვენში თქო. სხვენიო არა გაფორმებული. როგორ არა მაქვს ნახევარი, აბა ნახეთ მეთქი. მანამდე რო იყვნენ მოსულები, არ გინდაო სხვენის გაფორმება, ის რაც გადაგიხდით. მე მაინც წავედი და გავაფორმე სხვენის და გაუკვირდათ რო უთხარი გაფორმებული მაქვს მეთქი. ხო, მაშინო კი ეკუთვნისო რაღაცა ტრამპაო. $200 შემიძლია კვადრატულში სხვენში. აქ მეზობელმაც თქვა სხვენშიო. ნახევარი გადამიხადეს. და მე რატო არ უნდა გადამიხადონ ის ნახევარი? არც აივანს ითვალისწინებენ კვადრატულობას, არც ეზოდან მიწის ფართი ხო წილობრივი რას ქვია? მეზობლების წილობრივი არაფერს არ ითვალისწინებენ. მაინც მჯერა რომ რა ვიცი, მინდა რომ ჯეროდეს რომ სამართლიანობა გაიმართოს.